მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. ხედავთ, რომ იცვლება დასავლეთში გარკვეული პოლიტიკური დღისწესრიგი, იცვლება რეალიები. საფრანგეთში ჩატარდა არჩევნები და ნახეთ, რომ საკმაოდ ისეთი საინტერესო შედეგები დაიდო ამ არჩევნებზე. და ფიქრობთ, რომ რაღაც გარკვეული ძრები იქნება. საფრანგეთის ультрамემორჯონე პარტია ეროვნული გაერთიანების პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი აცხადებს, რომ ის კოჰაბიტაციური მთავრობის პრემიერ-მინისტრი იქნება, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციას პატივს ცემს. ჯორდან ბარდელის თქმით, ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების მეორე ტური საფრანგეთისთვის ისტორიული მნიშვნელობის იქნება. ეროვნული გაერთიანების ლიდერები აცხადებენ, რომ პარტიის მიზანი ახლა საფრანგეთის ეროვნულ ასამბლეაში აბსოლუტური უმრავლესობის მოპოვება. ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების პირველ ტურში მარინ ლეპენის ეროვნულმა გაერთიანებამ ამომრჩეველთა ხმების 34% მიიღო. მეორე ადგილზე ხმა 28% ультра მემარცხენე კოალიცია ახალი სახალხო ფრონტი გავიდა. ემანუელ მაკრონის ბლოკის ერთად რესპუბლიკისთვის ხმა მისცა ამომრჩეველთა 21%-მა. À l'évidence, c'est au regard des résultats. მომდევნო კვირას არჩევნების მეორე ტურში მიცემული ხმა ყველაზე გადამწყვეტი მნიშვნელობის იქნება მეხუთე რესპუბლიკის ისტორიაში. ამჟამინდელი შედეგების მიხედვით აშკარაა, რომ საპრეზიდენტო ბანაკს, რომელიც ამომრჩეველმა უარყო, გამარჯვების შანსი აღარ აქვს. უფრო შემაშფოთებელია ультрамემარჯვენე პარტიის ხმების მაჩვენებელი. მე ვგეგმავ, რომ ვიყო კოჰაბიტაციური მთავრობის პრემიერ-მინისტრი, პატივი ვცე კონსტიტუციას და პრეზიდენტის ოფისს. თუმცა კომპრომისებზე არ წავალ იმ პოლიტიკის გასატარებლად, რომელიც საფრანგეთ და ფრანგ ხალხს ემსახურება. დემოკრატიამ თავისი სათქმელი თქვა. ფრანგებმა ეროვნული გაერთიანება და მისი მოკავშირეები სათავეში დააყენეს. სამთავრობო ცვლილებების დასაწყებად და ქვეყნისთვის საჭირო რეფორმების განსახორციელებლად ჩვენ გვჭირდება აბსოლუტური უმრავლესობა. რათა ეროვნული გაერთიანების ლიდერი ჯორდან ბარდელა ერთ კვირაში დაინიშნოს პრემიერ-მინისტრად. დღევანდელი გაკვეთილი არის ის, რომ ультрамემარჯვენეები ძალაუფლების ზღვარზე არიან. ჩვენს დემოკრატიაში, ეროვნულ ასამბლეაში ультрамემარჯვენეების დომინირების რისკი არასდროს ყოფილა ისე, როგორც ეს მოხდა ამაღამ. მაშასადამე ჩვენი მიზანი ცხადია, არ დავუშვათ ეროვნული გაერთიანების აბსოლუტური უმრავლესობა მეორე ტურში. დომინირება ეროვნულ ასამბლეაში და შესაბამისად ქვეყნის მართვა თავიანთი დამღუპველი პროექტით. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ, რადგან სამი თვის წინ შვილი შემეძინა და მე ნამდვილად არ მინდა, რომ მანიცხოვროს ისეთ სამყაროში, რომელშიც ხელისუფლებაში მყოფი მთავრობა არ სცემს პატივს უმცირესობებს, რომელიც არ არის ტოლერანტული და რომელიც თავს წარმოაჩენს ისეთ მთავრობად, რომელიც თითქოს პატივს სცემს ყველას, რომელიც პატივს სცემს რესპუბლიკის ღირებულებებს. ამიტომ ვართ დღეს აქ, სხვა მომავლისთვის. გამარჯვება პირველ ტურში შესაძლოა, უკვე მეორე ტურში რეალურად გაფორდეს იმ სახით, რომ ჩვენ ვიხილოთ საკმაოდ შთამბეჭდავი მოსვლა კონსერვატორებისა და ნახავთ, რომ ის პოლიტიკა, რომელსაც ახორციელებს ამერიკის შეერთებული შტატები საფრანგეთში, გერმანიაში, აქ გარკვეულწილად პრობლემები შეექმნეს, იმიტომ რომ დღეს ყველაფრის გამტარია ევროპა, რასაც კი ამერიკა მოისურვებს. ანუ ყურმოჭრილი მონის როლს ასრულებს დასავლეთი და აქედან გამომდინარე შესაძლოა, რომ ცვლილებები იყოს. ცვლილებები იქნება ასევე სხვა ქვეყნებში, იმიტომ რომ დასავლეთი კარგად ხედავს, რომ თუ ასე გაგრძელდა, ამერიკა გაძლიერდება და ევროპა კი ჩაიძირება, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ამ სანქციების პოლიტიკამ, ამ უკრაინის მხარდაჭერამ დასავლეთი მხოლოდ დააზარალა და გააძლიერა მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები, იმიტომ რომ ის იარაღის წარმოება, რომელიც დღეს სხვა მასშტაბებში ავიდა უკვე, ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ამერიკის წისქვილზე ასხამს ყავს და ნამდვილად ამერიკელების ინტერესებში არ შედის ძლიერი ევროპა და შესაძლოა ეს ომიც, რომელიც გაჩაღდა უკრაინაში, აი ამ ყველაფერს ემსახურებოდეს. დღეს ჩვენ პოლიტოლოგ ბატონ ედიშერ გვენეტაძესთან დავიწყებთ საუბარს ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე. ბატონ ედიშერ, აი რას მოასწავებს ეს არჩევნები საფრანგეთში? ჩვენ ხშირად საუბრობთ იმის შესახებ, რომ გარკვეულწილად დასავლეთში შეიძლება დიდი ძირეულწლებები მოხდეს და ხო არ არის აი ამ ცვლილებების დასაწყისი აი ეს პირველი ტურის არჩევნები? მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, მე ვსალმები მაყურებელს და ცალსახად გეთანხმებით, რომ ეს არის ძალიან დიდი ცვლილებების მოსწავებელი.
მუდმივი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის. მათ შორის მუდმივი ვერცა შემთხვევისათვის ვერ იქნებოდა ის ლიბერალური დემოკრატია, რომელიც გადაგვარდა და იქცა იმ სახით, რომელიც სახითაც იქცა. იმ უდიდესი ტრადიციების მქონე საფრანგეთში. იმ საფრანგეთში, სადაც რევოლუციური, რესპუბლიკური იდეები აპოგეას აღწევდა, დრო მოვიდა და ხელისუფლებაში მოიყვანეს ცვედანი მაკრონი. რომელმაც ჩემო ძვირფასო მეგობრებო, როგორ გითხრათ, იცით, საფრანგეთის პრესტიჟი უაღრესად დაბლა დაწია. თუმცა ბოლო ხანებში, როდესაც მას ის მიხვდა, რომ ამომრჩეველი მის მხარეს ერთსა შემთხვევისათვის ვერ იქნებოდა, მან ცალსახად ასეთი განცხადება გააკეთა, რომ საფრანგეთი ვერ იქნებოდა, ამ ვერ იქნება ამერიკის შეერთებული შტატების ვასალი. ეს ვასალური დამოკიდებულება ევროპის ამერიკის შეერთებული შტატებთან მოდის მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, რომელშიც ცალსახად გამარჯვებული აღმოჩნდა ორადორი ქვეყანა, ეს იყო ამერიკის საბჭოთა კავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც მოვლენათა განვითარება მიჩვენა საბჭოთა კავშირის პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ ეს ვერ გამოიყენა, იმიტომ რომ სათავეში აღმოჩნდნენ ბრიყვები და ამ ბრიყვებმა ბოლოს და ბოლოს მიიყვანეს ქვეყანა იმ სიტუაციამდე, რომელთანაც მიიყვანეს და უზარმაზარი ქვეყანა, ნაცვლად მეორე მსოფლიო ომში გამარჯვებული ქვეყანა, რომელსაც გავლენა ჰქონდა თითქმის მთელ მსოფლიოზე, როგორ გითხრათ, იცით, ფაჩიკოს გარმონივით დაშალეს. ამ ფაჩიკოს გარმონივით დამშლელი ხალხი შემდეგ გმირება წარმოადგენს, წარმოაჩინეს საკუთარ ქვეყნებში, მაგალითად, ვიცით ჩვენ როგორ ქუხთა ერდროს გორბაჩოვის სახელი, როგორ ქუხთა საქართველოსი შევარდნაძის სახელი. ფაქტია, ჩვენ მოძიებასო მეგობრებო, ანალოგიური სიტუაცია იყო ასე დამოკიდებულ ასე ამ ცვედანი პრეზიდენტები, რომლებიც ერთი მეორის მიყოლებით მოხდნენ პრეზიდენტებად და გარკვეული გარე ძალების ჩარევების შედეგად საფრანგეთში, სადაც ფაქტობრივად ისე წავიდა მდგომარეობა, რომ ამ უძველეს საფრანგეთის ამ უძველეს დედაქალაქში, რომელსაც ჰქვია პარიზი, თითით სანთლით საძებნი არის და თითით გამოსარჩევი, რომ მოძებნო სამე ფრანგი. თორე ეხლა მე არ ვლაპარაკობ, ეს არავის წინამდეგი არა ვარ, ტოლერანტი ვარ, ყველა ერის მიმართ ტოლერანტურად ვარ გაწყობილი, მაგრამ ბიჭო, როგორ შეიძლება იყოს ეროვნულ უმცირესობაში საფრანგეთში ფრანგი? ნებისმიერ ეროვნულ უმცირესობაში რუსეთში რუსი, ინგლისში ინგლისელი, საქართველოში ქართველი და ასე შემდეგ. სწორედ აქეთკენ არის მოწოდებული ის პოლიტიკა, რომელიც დღევანდელ დღეს გლობალისტებს მიზნად აქვს აღებული, მაგრამ მას ძალიან მძიმე დარტყმა მიაყენა საფრანგეთში მიმდინარე პროცესებმა. ლეპენი, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო დიდი, აი წინა არჩევნებშიც ეგრე იყო, პირველ ტურში გაიმარჯვა ლეპენმა, როგორც მე მახსოვს, და მეორე ტურში უკვე მაკრონმა მოიგო არჩევნები. ეხლა ეხლა საპრეზიდენტო არჩევნები იქ არ არის. ეხლა არის იმის არჩევნები, ხო? ხო, გასაგებია, რომ ეხლა სხვა არჩევნებია, მაგრამ იგივე ხო არ მოხდება მე? არ მგონია, არ მგონია, რომ ეს ამოსული აქვს ფრანგ ხალხს კისერში უკვე და ეს დაამტკიცა წინა არჩევნებმა. ეხლა ერთი ორი კვირის უკან ხო ჩატარდა არჩევნები? თითქოს ორი კვირის უკან იყო არჩევნები ჩატარებული. მაშინ რატო წავიდა აი ვაბანგზე? მე მაინტერესებს, აი რის ისი ბედი ქოდა მაკრონს, რომ აი ხა ესეთი ნაბიჯი გადადგა? აი რატო წავიდა ვაბანგზე თქვენიას? რატო წავიდა ვაბანგზე და მას მან იცის, რომ ეს როგორ გითხრათ, დამარცხებული იყო, მას შესაბამისი ინფორმაციები ამის შესახებ აქვს და ეგ არის ძალიან ძიმე პროცესი საფრანგეთში, რომელიც მიმდინარეობს თავად ქვეყნის შიგნით. თქვენ გახსოვთ ყვითელ ჟილეტიანთა მოძრაობა, ხო? სად იყო, საიდან იყო ის მართული, როგორ იყო მართული, რა ხდებოდა, რა პროცესები და ნახევარი პარიზი რო გადაწვეს, ეს შემთხვევითი იყო. შემდეგ იქ შემოსული მიგრანტები, რომელი მიგრანტებიც ფაქტობრივად, როგორ გითხრათ, იცით, პარიზი დაპყრობილი არ ფაქტობრივად და საფრანგეთის ამ დედაქალაქის გარეუბნები. ეს პროცესები არც ერთ შემთხვევისათვის ჩემო ძვირფასო მეგობრებო ასე ადვილად არ ჩაივლის და გაჟეში ღს გატეხილი ჯობს. მას მრჩევლები ყავს მაკრონს და მაკრონს უთხრეს
Amina, ძიცი, საფრანგეთის ისტორია ძალიან კარგი. ხუთი რესპუბლიკის ქვეყანაა საფრანგეთი და ადვილი მოსალოდნელი არის იქ, რომ ფრანგებმა ისევ ისა, რა ქვია, იმ ნივთებს მოკიდოს ხელი და გავიდნენ ბარიკადებზე, რომელი ბარიკადების მეშვეობითაც მათ ხუთ რესპუბლიკას მიაღწიეს. ნახეთ, როგორი სიტუაცია იყო. ფრანგებმა წინააღმდეგი გამოვიდნენ და უფროსად ფრანგები წინააღმდეგი გამოიყვანეს ერთი პერიოდი დეგოლის წინააღმდეგ, ეროვნული გმირის წინააღმდეგ. ეროვნული გმირი იყო, აბა რა იყო? დეგოლი, ჩემოძვრფასო მეგობრებო. როდესაც 60-იანი წლების ბოლოს ის იძულებული გახდა გადამდგარიყო, თუმცა შემდეგ დაბრუნდა, მაგრამ ისე დაანება პოლიტიკას თავი და ასე შემდეგ. ეხლა უმძიმეს სიტუაციას გადის, არამატო საფრანგეთში იქნება, ბატონო ნიკოლოზ, ეს დამერწმუნე, მე ეს მოხდება გერმანიაში. გერმანიაში შოლცის უბადრუკი პოლიტიკა გამოიწვევს იმას, რომ დომინოს პრინციპი იქნება. კი, ნახეთ როგორი სიტუაციაა უნგრეთი, მაგრამ უნგრეთში მოხდა ეს ამბები, სლოვაკეთში მოხდა ეს ამბები, იტალიაში მელონის განცხადებები, ნახეთ იმ კალბატონის განცხადებები. აგრეთვე ეს არის შეუქცევადი პროცესი. რატომ ლაპარაკობთ? ახლა შეუქცევადი პროცესი. ნახეთ თქვენ ვიცა ვინც ურწმუნოთომები ბრძანდებით ამაში, წაიკითხეთ ახლა, მე ნუ დამიჯერეთ. წაიკითხეთ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, კონსტანტინე გამსახურდიას 100 წლის წინანდელი რომანები. 100 წლის წინანდელი ჩანაწერები, როდესაც ის იყო ნაწერები, როდესაც ის ცხოვრობდა ევროპაში. და რა პრობლემების წინაშე იდგა ევროპა და რა პრობლემებმა მიიყვანა ევროპა პირველ მსოფლიო ომამდე. ანალოგიური სიტუაციებია ეხლა. და იმას ევროპას ეს ყოველივე გამოცდილი აქვს, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ამიტომ არ უნდა ევროპის პოლიტიკურ ელიტას, რომ მოხდეს ის, რაც მას არაერთხელ უნახავს. ამიტომ ჩათრევას ჩაყოლას ამჯობინებს და შედარებით უმთქმნეულოდ უნდა ამ პროცესების დასრულება. რატომ? იმიტომ რომ ანუ არ დაკარგოს ადგილი მზის ქვეშ, ანუ არ დაკარგოს ის სიმდიდრე, რომელიც მას აქვს. თორე ისე გადაახევენ თავზე, როგორც ისა, რა ქვია, ჩვენში იტყოდნენ ადრე, პივის შეკის გადაგახევო. ზუსტად ანალოგიური სიტუაცია მოხდება იქ. და ამიტომ ეს არის, მე არ ლაპარაკობ, ეს არის ადვილი პროცესები, ეს არის ძალიან რთული პროცესები. და თქვენ ნახეთ როგორი სიტუაციაა ევროპარლამენტში, როგორი სიტუაციაა ევროპარლამენტში. სიტუაცია ისეთი, რომ ევროპარლამენტის თავმჯდომარე, თუ რა ქვია, მას კიდევ ირჩევენ იმას, ვისი ქმარიც მიტანილია უზარმაზარ კორუფციაში, ექსპიტანილია უზარმაზარ კორუფციაში, იმ ვიოლას ქმარი, რომელიც ჩემობა ურსულა ფონ ლაიენის ქმარი, რომელსაც ფაიზერზე ჯერჯერობით ეს გამოყენ ის არა დასრულებული გამოძიება 40 მილიარდამ ევრომდე ედავებიან. მე ნახეთ ევროპარლამენტში როგორი სიტუაციები მოხდა. ისა კატარ გეითთან დაკავშირებით ფულებს როგორ აკეთებდნენ მსოფლიო ჩემპიონატზე. მე ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ნახეთ ერთ-ერთ მეტად მნიშვნელოვან საკითხს მიაქციეთ ყურადღება. ნახეთ ბორელის მაგივრად კალასი დანიშნეს, კალასი უსაფრთხოებისა და თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, რომლის ქმარს ეკონომიკის, რა ქვია, სავაჭრო ურთიერთობები აქვს სანქცირებული საქონელით რუსეთთან. და კალას როდესაც უთხრეს რა ხდებაო, მე არ ვიციო ჩემი ქმარიო რა საქმეებს ეწევაო. ესე იგი მისი ქმარი არ იცის რა საქმეებს ეწევა, და ჩვენი ისა შინაური და გარეული საქმეები კალასმა უნდა შეამოწმოს. აი ასეთ უმძიმეს სიტუაციაშია დღევანდელი ევროპული პოლიტიკური ელიტა ჩავარდნილი და დარწმუნებული. ფათაჟორის, აი ბრიტანეთშიც იყო გამოსვლები აი ამ პოლიტიკის მიმართ, რომ უკვე ბრიტანეთი ფაქტობრივად გახდა ქვეყანა, სადაც ის გარკვეული რითაც ამაყობდა დიდი ბრიტანეთი თავისი გარკვეულწად ინგლისელიერი. ხო, აი ეს უკვე დაკარგეს მათ და გამოვიდნენ აი ამ მიგრაციის წინააღმდეგ. აქციები ჩატარდა და ეხა ბრიტანეთში რო ასეთი აქციები დაიწყება, გერმანიაში ხო ისედაც დაწყებული არის, საფრანგეთში აგრე ლეპენმა მოიგო. ეს იმას ნიშნავს, რომ დასავლეთი უკვე შეწყვეს. ეს უმძიმესი კრიზისის წინაშია, უმძიმესი კრიზისის წინაშია. და ნიკოლოს, თქვენ შვენივრად მოგეხსენებათ იმის შესახებ, რა არის ამის მიზეზი. ამის მიზეზი არის კაპიტალიზმის ზედმეტად, როგორ გითხრათ, იცით, ზედმეტი მტაცებლური უნარიანობა. რატომ ხდება მიგრაცია? რატომ ხდება ასეთი კატასტროფული ფორმებით მიგრაცია? იმიტომ რომ კაპიტალისტებმა გაანადგურეს, შეჭამეს ეს ქვეყნები. ნახეთ რა გაუკეთეს აფრიკას,
ნახეთ აკაუკეთებს მახლობელ აღმოსავლეთში მყოფ ქვეყნებს. ესე იგი ამათი რესურსები გამოწურეს, ამოწურეს და ყოველ 5 წუთში ერთი ბავშვი შიმშილით ხვდება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. თქვენ ხო წარმოიდგენთ რა როგორი კატასტროფული სიტუაცია და ვიღაცეები ამ დროს ძაღლებისათვის, კატებისათვის ვილებს ყიდულობენ. აი ეს სიტუაცია. შეფოთაშორის შორს მოვაწავალთ, ნახეთ, აჩვენი აკაური მეხუთე კოლონა. აქ მაკაური მეხუთე კოლონა, რომელიც დაფინანსებული არიან იქედან და დღეს ვლაპარაკობდი ერთ-ერთ ტელევიზიით, ერთ გადაცემაში, იმის შესახებ, რომ აი რომ მოცილდეს საქართველოს ბოლო 12-მა დღემ 18-დან 30 ნისი ჩათქენ, ვიცით, ფეხბურთზე კონდათ. საუბარი 12-მა დღემ უჩვენა ერთი რამ, რომ საქართველოს მოაცილოს კაპიტალისტებმა, ამ როგორ გითხრათ, სისხლის მწოველებმა, იმპერიალისტებმა მოაცილონ ის ფულები, რომლითაც ისინი კვებენ გვიგაურებს, ლომჯარიებს, გვარამიებს, მელიებს, მაგისთანა ნაგავნა ნაყარნუყარა ხალხს აკა და საქართველოზე მეტი წარმატებულ ქვეყანას თქვენ ვერავინ ვერ ნახავს დედამიწის ზურგზე. ნახეთ როგორი ერთიანობა ხოთ შეგძლებია ჩვენ. ნახეთ როგორი გამტანობა გქონია, მაგრამ ნახეთ ამას, როდესაც შეხედეს ამ ნაძირალებმა კიდევაც ამაში ცადეს საქართველოს გახრეჩა. ნახეთ როგორი პროპაგანდა და იდეოლოგია მიმდინარეობდა იმისა, რომ თავად ფეხბურთელების შიგნით, გუნდის შიგნით მოხდარიყო გახრეჩა და მოხდარიყო საზოგადოების გახრეჩა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოგცილდნენ, შეწყვიტონ მათი ეგრეთ წოდებული დახმარებები. ჩვენ საქართველოს ისინი არაფრით არ გვეხმარებიან. ისინი ეხმარებიან მის ძაღლიშვილებს. იმ სულ მუდამ აქ საქართველოში სიტუაცია კონდეთ შექმნილი ისე, რომ ყეფარე პეპინიას როში გამოყვანილი ყავდეთ საქართველო აი ამ ნაძირალების მეშვეობით და სიტუაცია დაწნარდება. თუმცა მიმაჩნია, რომ ესენი ამას არავითარ შემთხვევაში არ გააკეთებენ, ვინაიდან ახლავე ემზადებიან იმისათვის, რომ თომას ჯეფერსონი რო ააყენო ზემოთ, ჯორჯ ვაშინგტონი და ჩამოიყვანო და ჩაატარებინო არჩევნები საქართველოში, ესენი მაინც იტყვიან, რომ საქართველოს 27 ოქტომბერს საქართველოში არჩევნები გაყალდაო. რატო? იმიტომ, რომ მათი ზაღლიშვილების მოყვანა უნდა ხელისუფლებაში აქ. იცით რა მაინტერესებს ბატონებში? აი ჩვენ ამბობთ, რომ კიდე ეს დასავლეთი მარცხდება და მეც ახლა ვატყობ, რომ გარკვეული დასავლეთი მართლაც დასავლეთში მიდის გარკვეული ძირეული ძრები, მაგრამ ჩვენთან ძალიან, ესე იგი, დიდი ინექცია შეუყვანეს ამათმა ახალგაზრდობას. ისეთი ინექცია, რომელთაც მოწამლეს თაობის დიდი ნაწილი. აი რა ახლა თქვენ განათლების სფეროში ხართ და ლექტორი, აი რა უყოთ ამ მომავალ თაობას, რომელიც აი ამ ის ეგავლენის ქვეშ არის ამ მომწავლელი? ძალიან მძიმე სამუშაოებია ჩასატარებელი. ძალიან მძიმე, კი არა, უმძიმესი სამუშაოებია ჩასატარებელი. უმძიმესი სამუშაოებია იმაზრით, რომ ჩვენ ძალიან კატასტროფულ სიტუაციაში ვიმყოფებით, ვინაიდან არასწავლიან და არ ეუბნებიან სინამდვილეს და რეალობას. ეხლა როგორ შეიძლება თქვა ის, რომ რუსეთთან ურთიერთობა არ შეიძლება? ანდა რუსეთთან ურთიერთობა არ აღდგება, არ უნდა აღვადგინოთ მანამდე და არ უნდა დაველაპარაკოთ რუსეთს, სანამ ჩვენი ტერიტორიუმ მთლიანობა არ აღდგება. ეს ხომ აბსურდი, აბსურდს ველაპარაკები. ეს ხომ ვიღაცის ინტერესებში შედის. ვიღაცა ამას სათავისოდ იყენებს და ვიცი, ჩვენ ვიცი იყენებს ამას სათავისოდ. და როდესაც ელაპარაკებია იმის შესახებ, რომ საქართველო საქართველო-ჩინეთის ეკონომიკური ურთიერთობები ქვეყნისათვის ცუდია. როდესაც ელაპარაკებიან იმის შესახებ, რომ მის ანაკლიის პორტის აგება ცუდია. როდესაც ელაპარაკებიან იმის შესახებ, რომ რუსეთთან ურთიერთობის და მოსკოვთან დიპლომატიური ურთიერთობის დალაპარაკების გარეშე შეიძლება საქართველოს ტერიტორიუმ მთლიანობის აღდგენა. ეს ხომ როგორ გითხრათ, ეს ხომ შარლატანიზმია. და ამის უმეტესო გარკვეულ რაოდენობას, გარკვეულ ნაწილს ახალგაზრდობისა ჯერათ იმისა, რომ აბა რატომ იძახდნენ იმ არა რუსულ კანონს, აბსოლუტურ სისულელეს, აბსოლუტურ სიგიჟეს.
როდესაც ელაპარაკებოდი რომ აი მომიყვანე მაგალითი მითხარი რა ხდება როგორ არის რა არის არა არც ამ შემთხვევისათვის ის არა ჩვენ პირდაპირ სტიგმა იქონდა საკეთს დადებული არა რუსულსგან რის ბრალია ბატონებოდა კალბატონები ეს არის იმის ბრალი რომ აგერ 30 30 წელია ხდება ერთი და იგივე რასაც ქვია ჩემო ძვირფასო მეგობრებო რასაც ქვია გამოტვინება ახალგაზრდობის გარკვეული ნაწილის გამოტვინება უციგნურობა და უფრო მეტიც მინდა გითხრათ მიზანი მიმართული პროცესი იმის შესახებ რომ ახალგაზრდობამ საკუთარი ქვეყნის ჭეშმარიტი ისტორია არ იცოდეს თქვენ წარმოიდგინეთ კაცო როგორი მდგომარეობა არ უნდა ვიცოდეთ ჩვენ ჭეშმარიტი ისტორია არც ამ შემთხვევისათვის თუ იმას ჩვენს მეზობელ თურქეთთან ურთიერთობის და არ უნდა ვიცოდეთ სინამდვილეში როგორი სიტუაცია იყო რუსეთთან ურთიერთობაში და რუსეთი მაინც და მაინც წარმოდგენილი უნდა იყოს მუქფერებში. რატომ ლაპარაკობ ახლა ამას? ჯო იყო დადებითი ამბები რუსეთთან ურთიერთობაში. მართალია ოკუპანტია, კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, ოკუპანტია რუსეთი და ოკუპირებულია მაგ საქართველოს ტერიტორიების ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ნაწილი, მაგრამ მეორე მხრივ უნდა ვთქვათ, რომ რუსეთი მაინც დაბალ მისი გეოპოლიტიკიდან გამომდინარე და მაბალანსირებელ როლს თამაშობს სამხრეთ კავკასიაში და აი ეს ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, უნდა შევეგუოთ ამას და უნდა მოახერხოთ ისე, როგორც ჩვენ წინაპარს უთხრათ. აი რა საოცარი სიტყვები აქვს, ნათქვამი, გველსა ხრელით ამოიყვანს, ენა ტკბილად მოუბარიო. შემთხვევით არა აქვს ეს შოთა რუსთაველის ნათქვამი და ამიტომ სწორედ დიპლომატიური გზებით, სწორედ მოლაპარაკების გზებით, სწორედ სიტუაციების დათმობის გზით შეიძლება ამ საკითხების დადებითად გადაწყვეტა. თორემ ხედავთ, 33 წელია ტრიალებს ერთსა და იმავე წრეზე, ერთსა და იმავე ადგილზე და ვართ იმ სიტუაციაში, რომელშიც ვართ ჩემო ბატონო. გასაგებია, დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონო ედიშერესო საუბრისათვის და იმეც ვიტყობ, რომ აი ეს ექსპერტები, რომლებიც ჩვენ ყავს სხვადასხვა უნივერსიტეტებში, ისინი ამოიღებენ ხმას, იმიტომ რომ ჩვენ იცით რა არის მოსახლეობა, საზოგადოება განიცდის გარკვეულწილად დეფიციტს, ჯანსაღი აზრისა. ყველგან ესენი ჩანან და სამწუხაროა ის, რომ კვალიფიციური ექსპერტული პოზიციები ძალიან ნაკლებობა არის დღეს ქართულ ტელესივრცეში. აი ეს არის პრობლემა. ვაგზელებთ მაუწყებლობას ვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერში იყო ბატონი ედიშერ გვენეტაძე, ჩვენი სტუმარი და აი ჩვენ ბატონ ედიშერთან საუბრობდით გადაგვარებაზე ადამიანების. და ეს განსაკუთრებით იგრძნობა სოციალურ ქსელში. ეხა ტელევიზია ფაქტობრივად სოციალურმა ქსელებმა ჩაყლაპა, იმიტომ რომ ადამიანები დღეს ტელევიზორს იმდენად აღარ უყურებენ, რამდენადაც თავიანთ აი ამ ტელეფონებში, თავიანთ კომპიუტერებში ადევნებენ თვალყურ სოციალურ მედიას. ეს არის Facebook-ი, TikTok-ი და იქ უკვე თვალშისაცემია აი ამ სოციალურ მედიას რო გადახედავთ, რა დონეზე დაეცა საქართველოში აზროვნება და რა დონეზე დაეცა ქვეყანაში გარკვეულწილად ქალის კულტი, საერთოდ კაცი და რა ვიცი, სადამდე მივედი ჩვენ. და ეს ყველაფერი არის დასავლეთის პროპაგანდის შედეგი. ესე იგი, ვიღაცას გონია იცით, რომ სადღაც რაღაცას თუ გააკეთებს ვინმე ამორალურს ბევრი ადამიანი, მე ეს აუცილებლად საქართველოში უნდა გააკეთოს. მაგალითად, ეხა ჩვენთვის ღვინო არის სითხე, წმინდა სითხე, რომელ საბარძიმედ ვიყენებთ ღვინოს და ამით ჩვენ ვეზიარებით უფლის სისხს. უფლის სისხს. და პური არის უფლის ხორცი. და აი ეს არის ღვინო, ჩვენთვის არის წმინდა და არ ვიცი, ეს დაუწერელია და ქართველმა კაცმა მოიტანა ვენახი და ეს არის წმინდა ნინოს ჯვარზე კიდევ, ხო, ვიცით რომ რას წარმოადგენს წმინდა ნინოს ჯვარი და აქედან გამომდინარე საქართველო არის ვაზის კულტურის ქვეყანა, ღვინის ქვეყანა. და ჩვენ ღვინოს განვიხილავთ ღვთიურ სითხეს. და ესე იგი, სოციალურ ქსელში წავაწდი, ესე იგი, ეს ერთ-ერთი ასეთ ფაქტს, რომელმაც შემდეგ ძალიან იმოქმედა და მინდა ერთი განახოთ.
ამ საფეავის პანდან საქართველოს ნაკრების გამარჯვებას გამარჯვებას მე ძალიან მიხარი. Daniel's Mehuna is Mount Isapera with Pralip Sapera is five cheers to Georgia. ესე იგი, არ ვიცი, ესეთი კომპანია ყოფილა, ეს დანიელის მეღვინეობა და ეს ქალბატონი დედიშობილა ჩაცვა ამ ღვინოში და იქიდან ულოცავს საქართველოს ნაკრებს გამარჯვებას, არ ვიცი. შედალოცილო, ხა არ ვიცი, ერთხელ იმან თქვა, რა ქვია, გვარამია ჩაგიფსით ღვინოშიო. და ამ ქალმა ბოდიში და ორგიები მოაწყო ამის, გატიტლიკანდა, იქაბ კერდი გადმოაგდო, ვიღაცა თან თუში ქალი ყოფილა, კაცო, მე არც ვიცოდი ვინ ხო და მე არ ვიცი, იცით? ხა ვიღაცას გონია ეს არის რაღაცა თანამედროვეობა, რომ აი ახლა ესეთ რამეს გააკეთებს. ამას მოყვა სოციალურში ძალიან დიდი, ესე იგი, ნებათა ღელვა, ეს ქალი გალანძღეს რაღაცა გარკვეულწად გაკიცხეს, მერე ეს ქალბატონი გამოვიდა, თქვენო საერთოდ აზია რა ხართო, ესო რა ესე მოდის კივილი არისო, ასაო ევროპაშიო, ეს მიღებული ფორმა არისო, სპა აბაზანებიო და ანუ ღვინის აბაზანებსო ხალხი ხმარობსო. ეხლა იცით რა არის, მე ამ ქალბატონს მინდა მიუმართო. ეხლა ევროპაში ისეთი რაღაცები არის ტრენჩი, რომელიც ჩვენ თუ გადმოვედით, კარგად ყოფილა ჩვენი საქმე, იმიტომ რომ იქ გარყვნილებაც ტრენჩი არის, იქ ბოდიში სოდომიაც ძვინვარებს, პიდარასტობა, ლესბოსელობა და ეხლა რა ვქნა ჩვენს, ეხლა ავყვეთ ამ ევროპულ ტენდენციებს, ქალბატონო? არ ვიცი, აი ამ იცით რა არის? ეხლა ორკაპიქს რო იშოვის ადამიანი, მე რატო უბნელდება ეს გონება, მე ვერ ხვდები რა. ეხლა მადავაიც ესი დედიშობილა თუ არ ჩაწექი და თან თუ წვევი და მე ამას სახალხოთ იმაშვები, ეს რატო უნდა დაიმსახუროს ამან საზოგადოების აღტაცება? მან რატო არ უნდა იცოდე, რომ ეს ნეგატიური ხდება ამ ამის შეფასება? და მე აბულიგებ თქვენი ეს ჩამორჩენილებ, თუ არ გიდათ ეს ქვეყანა უცხოვრობ, თუ ჩამორჩენილია ეს ხალხი და ჩამორჩენილია, სადაც პრადმინუტებია წადი და იქ იმანავეთ ამ აბაზანებში. მე რა ვიცი, ეს იმდენად პრადმინუტი ყოფილა, მე ისეთ რაღაცებს ლაპარაკობს, არ ვიცი, აი. აბა ამ ქმნილებას როგორ აღიქვალთ? როგორ აღიქვალთ? აბა ეს არ არის ტრაკაშვილი ქალი, ეს არის ქალი, რომელიც თავის სათქმელს ცდილობს თქვას და აპროტესტებს. Women United. მე ფემინისტკა არა ვარ გაქანებული, მაგრამ იმენა მაგარი სასწაული რაღაცაა. ხო იცი, რადიკალი ფემინისტები რო არიან, ეგ არ მე არ მომწონს. ადამიანები ვართ ყველა, ქალი კაცი რა მნიშვნელობა აქვს და აი ეგ არის კარგად გამოსახული ქალის პროტესტი. ხო. თურმე ეს ყოფილა ქალის სახე. ეხა ვიღაცა ეტყვის, რაში გვაინტერესებს ვიღაცა ქალბა. ეს აი რო შეხვიდი აი სოციალურ ქსელში, აი დასავლეთთან შექმნა ახალი ტიპის ქართველი ქალი, რომელიც არის წარმატებული რაღაცა მეღვინე, ეს დანიელის მეღვინეობა, არც ვიცი რაღაც კომპანია არის, ეს ქალი უშვებს ღვინოს, ასხამს და ეს ქალი ბანაობს ამ ღვინოში, აი ესეთ ფიგურებზე ტკბება, რომ ეს ყოფილა, ესე იგი, გადაკუზული ქართველი ქალი გაშიშვლებული, ეს ყოფილა ქართველი ქალი თურმე, ამით უნდა მე ვიცი ქართველი ქალი, მე ვიცი ერთი, რომელიც დგას, ერთი ხელში თასი უჭირავს, მეორე ხელში უჭირავს ღვინით სავსე თას და მეორეში უჭირავს ხმალი. დამხტურს უხდება მტრულად, დამხტურს უხდება ხვლით და მოყვარეს უხდება აი ამ თასით. აი ეს არის ქართველი ქალი. და ეხა ქართველი ქალი თუ თქვენთვის ეს არის, ეხა ეს სააკაშვილის აზროვნებაც ეგ იყო, სააკაშვილი როდაც თუ და აი ზუსტად აი ესეთ რაღაცა გარკვეულ ზეგს დაგვიდგამდა იქ მაში რუსთავეზე, ველოსიპედის მერე, მე შლოპანცების მერე, კვერცხების მერე, იქ ალიდან ინოს მერე, აი ესეთი ზეგლი და ამას გაახსნევინებდნენ ალბათ იმას, წარმატებულ მეღვინეს გაახსნევინებდა. ქალი მეღვინე, ესე იგი, ფემას რა ქვია,
გახთილი და არ ვიცი მე რაღაცა ტკბება იმით იქ შისიშვილით რა. მე არა ჩვენ იცით რა არის საზოგადოებას ყოველთვის ექნება ამორალურობაზე პროტესტი. აი, როდესაც ამორალურობაზე პროტესტი არ გექნება, მაშინ უკვე კარგად იქნება შენი საქმე რა. ვისაც რა უნდა თავის ლოგინში ის გააკეთოს, თუ უნდა თუ გინდა ქალბატონო, თუ გინდა ბოდიში და ღვინოში იბანავეთ და თუ გინდა ვისთანაც გინდათ ისე იბანავეთ. მაგრამ რატო გიკვირთ, რომ წმინდა სითხე, რომელიც არის ღვინო, ჩვენთვის ღვთიური სითხე არის. ღვინო, რომელიც არის ღვთიური სითხე და ღვინო, რომელიც არის კიდევ ერთხელ განასახიერებს ბარძიმში უფლისის, ეს არ შეიძლება უფლისისში ადამიანმა იბანაო დედიშობილა. და იქ რაღაცა მერე რაღაცა მერე თქვა რომ თურმე ეს არის პრადვინუტობა. კი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ესეთი რაღაცები ხდება ევროპაში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენც ესე უნდა მოვიქცეს და ჩვენც ესე უნდა გავაკეთოთ. არ ნიშნავს ეს ამას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. იმიტომ რომ ბევრი მანკიერი და ბევრი ცუდი რაღაცები ხდება ევროპაში და ყველაფერს ნუგად მოვიტანთ იმას, ახლა რაც იქ არის. მე არ მინდა ხა თან ამ ხალხს ხა გადაუვაროთ და გადმოუვაროთ ხა, მაგრამ სამწუხაროდ იცით რა, ესეთი ტიპის ადამიანები ჩამოყალიბდნენ საქართველოში. აი მაგალითად არის ად ქალბატონი წარმატებული, მუშაობს სადღაც რომელიღაცა დაწესებულებაში, აქვს კარგი ხელფასი და ხშირად აი მაგალითად სუფრაზე ყოფილვარ, ქალების კამ რაღაც შეკრებინები და ლაპარაკობენ, რა თმინდა მე კაცი ისეთი, რომელსაც ჩემზე დაბალი ხელფასი ექნება, მე უნდა ვარჩინო? მაშინ ესე კაცმაც უნდა თქვას, ეგრე რა თმინდა ისეთი კაცი? ეს რა მიდგომა არის? ოჯახი იმის არის, შეიძლება კაც მეტი კონდეს ან ქალს მეტი კონდეს ხელფასი. თუ კაც ქალს მეტი აქვს ხელფასი, ესე კაცი ეგეთი არ უნდა გჭირდებოდეს. ანუ ქალბატონმა, რომელსაც რაღაცა შემოსავალი აქვს, უნდა ბოდიში ესეთი სოფხედველობით უნდა იყოს. იმიტომაც არის დღეს, რომ აი ქალბატონები აღარ აპირებენ ოჯახის შექმნას, იმიტომ რომ თვლიან, რომ მათ თუ ეყოლება მეორე ნახევარი, უნდა იყოს მასზე წარმატებული. და რა ცხოვრება ისე არის, შეიძლება შეხვდეს, შეიძლება არა ისეთ ადამიანს და ამიტომაც არის, რომ ოჯახები აღარ იქმნება და ერის გენოფონდი ინგრევა. დღეს მაგალითად წარმატებული ბიზნესმენი ადამიანი თუ კი გაშიშდება და ღვინოში ჩაწვება და წარმატებულ ბიზნესმენად ითვლება აგრეთვე ადამიანი, რომელიც პრეზერვატივზე გამოსახავს მაგალითად თამარ მეფეს, მაგალითად ჩვენს ბევრ წმინდანს ასევე და შეურაცხყოფს ჩვენ ეროვნულ და აი ეს ამას ესე დიდი სახალხო ხა დიდი ზარზემით მერე ნიკა გვარამია, ეს კონჩიტების დედოფალი, რომელიც ასევე თქვა რომ ჩაგიფშით ღვინოშიო კახელებს რო უთხრა, აი ამას წარადგენს მერე აი ასეთ ქალბატონს დიდ ბიზნესმენად და რავით რაღაცა ქრამის ქართლის დედათ რა. ახლა 50000 ლარისთვის ითამაშებს განათლებით პოლიტიკის მეცნიერების ბაკალავრი და იმახსოვრეთ. საქმეანოთ მე ვიტყოდი დიდი კონცეპტუალისტი, ბიზნესის სფეროში კონცეპტუალიზმის დედა, ჩემის აზრით ასეა. მისი სახელია აი ისა. ხო, აი ისა. ანანია გაჩაჩილაძე, 25 წლის თბილისიდან. მოდი ანანია. სალამი. როგორ ახარ? რატო ხარ კონცეპტუალისტი? ეს ქალბატონი ისე წარმოგვიდგინა, მე ვფიქრებ ვიღაცა იქნება რაღაცა. და თურმე ქალმა რო ესე იგი პრეზერვატივზე გამოსახა თამარ მეფე და რო შეურაცხყო ჩვენი აგრეთვე ის ეროვნული რაღაცა გარკვეული გზნობები, კიდე სხვა რაღაცებიც კიდე დაახატა იმ პრეზერვატივზე, ეს ყოფილა ამის გამო ყოფილა კონცეპტუალისტი, ეს არის დიდი ბიზნესმენი და რა ვიცი მე 1000 იმით შეამკო საქებარი სიტყვებით. აი ესეთი საზოგადოება უნდა შეიქმნას გესმით საქართველოში. დასავლეთი ქვის როგორ საზოგადოებას ხო ხედავთ? ესე იგი მე მახსოვს ადრე ქართული მხატვრული ფილმები რო იღებდნენ, პერსონაჟი იყო მორალურად სუფთა, ზნეობრივად სუფთა, განათლებული, ოჯახის პატრონი, შვილების პატრონი და ყველანაირად ისეთი ადამიანი, გესმით? და ეხა დასავლეთმა შექმნა როგორი ადამიანები. აგერ ეს ლაზარე გრიგორიადისი, აგერ ეს ანანია გაჩეჩილაძე და ეხლა ალბათ ის პრეზიდენტი აი
დანიელის მეღვინეობის ხელმძღვანელსაც ღვინოში გაშიშვდა. აი თქვენ ნახეთ ამ ქალს რა პერსპექტივები გაუჩნდება მალე, ეხა ამას ღირსების ორდენით დააჯილდოვებ. მაგრამ სამაგიეროდ თავს დაესხმევიან ხვიჩა კვარაცხელიას. რატო იცით? იმიტომ რომ თამაშის წინ, ყოველი თამაშის წინ და ეხლაც ოდესაც ევროპის ჩემპიონატი იყო, ლოცულებს. ეს მიუღებელია, იმიტომ რომ სირცხვილად ითვლება ლოცვა, ეკლესია, ქრისტიანობა, ეს ხო საძრახისია. აი ხა ხედავ თქვენ ხვიჩა კვარაცხელია, რომელიც აი თამაშის წინ ეს ევროპის ჩემპიონატზე დგას, ლოცულობს. ეს მიუღებელია, რა თქმა უნდა, ამ ლიბერალებისთვის, იმიტომ რომ მათთვის ეს შეგნებაში ეს არ გადის. მათთვის მიუღებელია მორალურის, ნეობრივი სტანდარტები. იმიტომ რომ რატო ებძვიან ეკლესიას? იმიტომ ებძვიან ეკლესიას, რომ ეკლესია ეუნება და ქრისტიანობა ეუნება არ ჩაედინო ცოდვა. იცხოვრეს ნეობრივად, მორალურად. ეხა ეს გალბატონი ლაპარაკობს ვიღაცა, რომ მე რასაც მინდა გავაკეთე, მინდა გავშიშვდები, მინდა იმას ვიზამ. იცით რა არის? კი, გაქვს უფლება შენ, რომ შენი პირადი ცხოვრება როგორც გინდა ისე წარმართო, მაგრამ ეხა არის რაღაცა სტანდარტები, რომ მაგალითად ქუჩაში რომ გამოხვალ, შესაბამისად უნდა გეცვას და შესაბამისად უნდა იყო და რაღაც პატივისე გამარჯობა უნდა უთხრა ადამიანს. ეხა დღეს დიან ბავშვებს ისე, რომ აი ბევრი ამბობს, რომ ჩემი შვილი უნდა იტყვის გამარჯობას, უნდა არა. და აი ესეთი თაობა იზრდება, გესმით? სულ სხვანაირად ძალიან მალე, თუ კი ჩვენ მართლა რაღაც რაღაც ცვლილებები არ მოვახდინეთ ჩვენს განათლების სისტემაში და მომავალი თაობა მართლა არ გადავარჩინეთ, ჩვენთვის იქნება ძალიან დიდი პრობლემა ამ საზოგადოებაში ცხოვრებაც კი, იმიტომ რომ ხალხი, რომლებიც გამოვა და აი ესეთი ცხოვრების წესს აირჩევს, რომლებიც იტყვიან, რომ აი მე როგორც მინდა, თავისუფლება ის არ არის, რასაც გინდა ის, თავისუფლება ისიც არის, რომ რაღაცა გარკვეულწილად შენ დაეკმაყო და რაღაც ჩარჩოებში იყო რა. ეხლა ამერიკას რო ეტყფით ესე და ესე, ამერიკაში მაგალითად ეხლა ქუჩაში რომ ადამიანს რაღაცა იქ დაუწყო ძალიან ზედმეტად შეწუხება, იქ ეგრევე დაგიჭერე პასუხისგებაში მიქცევენ, ხო? დღეს ჩვენთან ესე იგი ქუჩაშკე შემოგივარდებიან და ყველანაირად პირად სივრცეს დაგირღვევენ. ამიტომაც იყო, რომ აი ამ ყველაფერი უბედურების, აი ამ ამდენი პრობლემების ფონზე ის სიხარული, რომელიც ჩვენ განვიცადეთ აი ამ დღეებში, იყო რაღაც აი ადამიანს, რომ რაღაც ცუდად არის და ჟანგბაც რომ ისემ აი ძიმე ამატყობს, რომ ისრუნთქოს და მიეწოდოს მას ჟანგბადი. აი ესე იყო ჩვენთვის ეს სიხარული, იმიტომ ეს ყველაფერი ამოვარდნილი იყო იქიდან, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. იმიტომ რომ ის უბედურება, ის ჯოჯოხეთი, რომელიც ტრიალებს ჩვენს გარშემო, აი ეს იყო ამოვარდნა ნამდვილად ეს ყველაფერი, რაც ვიხილეთ ჩვენ ევროპის შემო.
ატარა საქართველოს და იმიტომაც იყო რომ ჭუიდან გადავიდა ქართველი ხალხი აი ამ სიხარულით იმიტომ რომ აიქ ოჯახები ერთად არიან იქ ცოლქმარი ბავშვები აი ეს ყველაფერი ეს ყველაფერი რომ გაითელა ამ წლების განმავლობაში და ჩვენ შევქმენით რაღაცა ისეთი საერთო სასიხარულო განწყობა აი ამ ბიჭებმა შეგვიქმნეს ხალხი აი ამ სიხარულით აი უკვე ეს დღეები აი ეს ორი კვირა არაფრით არის ნეგატივი რომ არ მოდიოდა ტელევიზიის უყველა აი ამ ფეხბურთზე იყო და არავით არის კრიმინალი რაღაცა ცუდი რაღაცები არ გადაიცემოდა დაისვენა ადამიანების ნერვებმა დაისვენა ადამიანების განწყობა ეხა თქვენ ნახეთ ერთი ორი დღე გავა ისევ წამოვა უარყოფითი ეს რაღაცა მივარდნები მოვარდნები შეურაცხყოფები ადამიანებისა მონამონას ძახილი იქ რაღაცა რუსეთის აგენტი და ეს აღარ მთავრდება გესმით აი ამ სიხარულმა როგორ გაგვაერთიანა მთელი ჩვენი ერი მერე ჯანსაღმა ცხოვრების წესმაც რომელიც არ ვიცი მე ხლა პირველ რიგში ეს წარმატება იმითაც იყო საინტერესო და სასიხარულო რომ ეს არის სპორტი ხო ყველა კარგად იცით ჩვენ რომ არის ჯანმრთელობა და ჯანსაღი ცხოვრების წესი და ყველა სასაცილო იყო რომ ამერიკის შეერთებული შტატები რომ ულოცავდა ამ ჩვენ ნააკრებს და ჩვენ გვილოცავდა ამ წარმატებას ის ამერიკის შეერთებული შტატები რომ ნარკოტიკების მარიხუანის ლეგალიზაციას და მსუბუქი ნარკოტიკების ლეგალიზაციის მომხრე რო არის და დასავლეთ დღეს ჩვენ გაცილებით უკეთესად ვიქნებოდით ახალგაზრდა თაობის დიდი ნაწილი რო აი ამ ნარკომორევში რო არ იყოს ჩართული წარმოგიდგენიათ როგორი კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს ჩვენ ამ ნარკომოხმარების მიმართულებით ლუდომანიასთან დაკავშირებით და მიუხედავად ამისა აგერ ამ ბიჭებმა შეძლეს დღეს 10 ახალგაზრდიდან შეიძლება 3-4 იყოს აი ამ ძიმესენით შეპყრობილი ან ლუდომანით ან ნარკოტიკით ეს არის კატასტროფა და იმ ფონზე როდესაც დემოგრაფიული მდგომარეობა არის ძიმე და აი ამ ჯანსაღი ცხოვრების წეს ზოგი აი რო ვერ აღწევს წარმატებას თავიანთი აი სპორტი თავიანთი რაღაცა გარკვეულწილად აი ამ სხვადასხვა სახეობებით ცდილობს რომ პირადი მაგალითით რაღაცა აჩვენოს ჯანსაღი ცხოვრების წესს ეხა აშინიანი რომელმაც ეხლა ყარაბახის ომი და წააგო სამარცხინოთ რომელიც რაღაცა ვერ დაიკვეხ დი წარმატებით ეხა ყოველ დილით დაждდება ველოსიპედზე და აი ცდილობს რომ მოსახლეობაში ამ კუთხით ჯანსაღი ცხოვრების წესი დანერგოს აი ხა უყურებ თქვენ უყურებ თქვენ მას როდესაც აი ველოსიპედით თავის ესე იგი ალბათ თანაგუნდელებთან ერთად დადის შემდგომ იქ ჩერდება ყავასვამს და აი სხვათა შორის ამას ხშირად ვამჩნევ რომ ამას აკეთებს ყოველდღურად და რა ეუნება სუნხებს რომ აი იცხოვრეთ ჯანსაღი ცხოვრების წესი აი ეს არის გარკვეული და ტრენდად იქცა მე გარკვეული აი ეს მისი მოქმედებები რომელიც აი ამასთან არის დაკავშირებული ჩართული ყავს თელი თავისი გარკვეულწილად პიარ ტექნოლოგები რა და თავისი ოჯახი მეუღლე და აი მეუღლესთან ერთადაც აკეთებს ამ ხო აი ეხა რას ნიშნავს ეს რომ ეხა პრეზიდენტი რო ველოსიპედით ირბენს ყოველ დილით. მე ვფიქრობ, ეს ეხა ერთი ხრივ არის კარგი ჟესტი და ჩვენი ხელისუფლებაც თუ ამას გაითვალისწინებს, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ბევრი სპორტსმენი, ქალაქის მერი, თარავი და უნდა ვაჩვენოთ, პირად მაგალითზე უნდა ვაჩვენოთ, რომ
პარკებში ივარჯიშონ, ირბინონ, იმიტომ რომ აი რო გაივლი თბილისის ქუჩებში, მარიხუანას სუნით არის გაჟღენთილი მთელი აი ეს ატმოსფერო და დღეს აი ამ ბიჭები, ეს ბიჭები ჩვენ უნდა აი გადავსახოთ მაგალითებად, ბილბორდები უნდა იყოს ქალაქში, აი ამ ჩვენი ნაკრების, ლაშა ტალახაძის, ბექაურის მომავალთაობა, ადრე იტალიისა და გერმანიის ფორმები დარბოდა ბავშვები. დღეს მთელი ყველა ახალგაზრდობა ბავშვები ყველა საქართველოს ნაკრების ფორმები აცვია. ბრენდულად საამაყოდ იქცა. ანუ წარუმატებლობის სიმბოლოდ ითვლებოდა საქართველოს ნაკრები, და სულ აგებდა, აგებდა, აგებდა. დღეს ახლა გამარჯვებულის ის არის გარკვეული აი სიმბოლო საქართველოს ნაკრები და ეს ჩვენ უნდა გავაგზავნოთ, იმიტომ რომ ბევრი ბავშვი წავა დღეს ფეხბურთზე, ბევრი წავა რაგბზე და მომავალი თაობა უნდა იყოს ჯანსაღი, ჩამოვაცილო და დასავლეთი კი, რომელიც ჩვენ გვეუბნება, რომ ნარკოტიკების უნდა ვისაც უნდა ნარკოტიკი გაიმასკნას, ვისაც უნდა ეგერ აზარტული თამა. ესი არ არის, ციტით. ჩვენ ევროპაში რო ხედავთ ამ ყველაფერს, ხო? იქ ევროპაში ჯერ ერთიც არის თავისებური იქ სიტუაცია იმ კუთხით, რომ ევროპა თვითონ გადაგვარების პირას არის, ჩვენ ხედავთ და მეორე კიდე ევროპაში თითოეულ ადამიანს აქვს სამსახური. დღეს საქართველოში ბევრი ლუდომანით იმიტომ არის შეპყრობილი, რომ გონია, რომ ითამაშებს ფულს მოიგებს. ანუ დასავლეთში თუ ამ თამაშს უყურებენ გართობის საშუალებას, დღეს ჩვენ ამას უყურებენ რაღაცა ფულის შოვნის საშუალება და ეს არ არის, იმიტომ რომ არავის არ მოუგია და ვერც ვერავინ ვერ მოიგებს აზარტული თამაშებით ფულს. ეს მხოლოდ წაგების ის არის გარკვეული საშუალება. ამიტომ ბევრი რამე უნდა გადავაფასოთ და დავიბრუნოთ ის, რაც ადრე გქონდა კარგი და იმ დასავლეთიდანაც კარგი ავიღოთ, თუ არის კარგი იმ საბჭოთა ეპოქიდანაც და რაღაც საბოლოო ჯამში უნდა შექმნათ რაღაცა ისეთი რა ჩვენ წარმატებისკენ მიგვიყვანს. ეხლა ძვირფას ტელემაყურებლებო, რამდენიმე წუთით შევისვენებთ, რეკლამაზე გავართ, არ გადართოთ დარჩი ტელეკომპანია სეზონზე, მალე დაგიბრუნდებით. ტელეკომპანია სეზონი აცხადებს ჟურნალისტის, ოპერატორის ვაკანსიას. თუ გაქვთ სურვილი, შემოგვიერთეთ და გახდეთ ჩვენი გუნდის წევრი. დაგვიკავშირდით 599 34 34. ელექტრონული ფოსტის მეშვეობით sezonitv@gmail.com. გაითვალისწინეთ ტელეკომპანია სეზონი მაუწყებლობს ქალაქ გორიდან. სეზონი აცხადებს ჟურნალისტის, ოპერატორის ვაკანსიას. თუ გაქვთ სურვილი, შემოგვიერთეთ და გახდეთ ჩვენი გუნდის წევრი. დაგვიკავშირდით 599 34 34. ელექტრონული ფოსტის მეშვეობით sezonitv@gmail.com. გაითვალისწინეთ ტელეკომპანია სეზონი მაუწყებლობს ქალაქ გორიდან. ნუ დაეცემი, სურს ნუ იტანჯავ. დანჯვა ყოველთვის ფიქრით იწყება. იფიქრე კარგი და დაინახავ, რომ ყველაფერი კარგად იქნება.
როგორც ისწავლის სამყაროს ხედვას, შენი ცხოვრებაც ისე იქნება. გულშნუ გაიტეხ, წამდეს უფალის და ყველაფერი კარგად იქნება. ყვილ უბრალო დღელოა და შიში, განავერად ყოფ რომ არ გიხდება. ნუშიშობ, უფლის სიწამე მარად და ყველაფერი კარგად იქნება. როცა ვარდები დეპრესიაში და შენი ტანჯვა ატყობ იწყება, მაშინ მოუხმე თვით შთაგონებას, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. რომც დაგარწმუნონ შენი ღუპები, შენი სიცოცხლის წუთი ითვლება, წმენას მოუხმე და შენი ხილავ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თუ უცოდვები გაქვს, სულით დაეცი, ღმერთი არ ქტოვებს შენს კენი ხრება, ის მოწყალეა ყველა ცოდვილის და ყველაფერი კარგად იქნება. როდესაც სიმეც აზრი აღარ აქვს და შენი გული ბოღმით ივსება, ერთადერთია რაც გადაგარჩენს, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. დიდი ნიჭია თავშეკავება, ნიჭით სიბნელე ნათლით იცვლება, როცა ამ ნიჭს ფლობ, შენ უკვე იცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როცა ირწმუნებ სიტყვების ზალას და ეს სიტყვები შენთვის იფრქვევა, სხვებს აუხსენი და შთააგონე, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როდის იქნება, როგორ იქნება, როცა კითხვები გულში ისმება, ნუ უფიქრდები უაზრო კითხვებს. ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება. მე ცოდვილი და უფიქრსი სრულიად საქართველოს. პატრიარქი, თვალს შენდობას ყოველი ჩემი შეცოდებისა, მე შევთხო უფალს, რომ უფალმა გადმოხედა საქართველოს თავისი მოწყალეთმობით, ამ ბადმინოს ამ ძიმე ჯვრით, რათა გავაგრძელოთ გზა უფლისა. შემინდეთ, მოპატიეთ სიკეთეები და ბოროტებანი, რომელიც ობიექტურად თუ სუბიექტურად ვიგემეთ რუსეთის იმპერიაში შესვლის შემდეგ, ისტორიის სასწორზე აწონდაწონა დიდმა ილიამ. და რადგან სიკეთემ გადაწონა ბოროტება, 1899 წელს დაწერა პუბლიცისტური წერილი „ასის წლის წინათ“, რომელიც რუსის ჯარის საქართველოში პირველად შემოსვლის იუბილეს მიუძღვნა. რადგან საქართველოს უგურგვინო მეფემ მხოლოდ დადებით კონტექსტში განიხილავს ასი წლის წინათ რუსეთის ჯარის შემოსვლას, საქართველო რუსეთის მრავალკუთხოვან ურთიერთობებსაც, რომელიც წინ უძღოდა გეორგიევსკის ტრაქტატს, ილია ჭავჭავაძე ქება დიდებითა და მადლიერებით მოიხსენიებს ერთმორწმუნე რუსეთს. 11 იანვარს 1798 წელს თელავში გარდაიცვალა ღრმადმოხუცებული სახელოვანი მეფე ერეკლე. საქართველოს სამეფო ტახტზე ავიდა მისი უფროსი შვილი გიორგი. საქართველო დამარცხებული აღა მაჰმად ხანისგან მეფე ერეკლეს სიცოცხლეშივე ჯერ კიდევ ვერ იყო გამობრუნებული. დასუსტებული საქართველო, რომელსაც მეფე ერეკლეს სიკვდილით რკინისკარი შეეხსნა, უფრო კარღია შეექმნა და ადვილად საცილობელი გაუხდა გარს შემორტყმულ მტრებს. ცალკე სპარსეთი, ცალკე ოსმალეთი ხმალამოღებულნი თავს ადგნენ დამარცხებულს საქართველოს და მუქარას მუქარაზე უთვლიდნენ. ერთსაც და მეორესაც სურდათ საქართველო თუხმლით არა მფარველობის სახით მაინც ხელთ ეგდოთ, თავისი საკუთარი ჯარები შიგ ჩაეყენებინათ და მაგრად მოეკიდათ ფეხი. გაძლიერება რუსეთისა, რომელმაც მაშინ საქართველოს საზღვრამდე მოაღწია, ჩრდილოეთის მხრით ერთსაც თავზარსას სცემდა და მეორესაც. ფეხის შემოდგმა რუსეთისა საქართველოში და მათი აბრუს გატეხა და თითქმის დაქვეითება დასავლეთ და მცირე აზიაში ერთი იყო. რუსეთისგან შიშს ეს ორი სახელმწიფო ერთად უნდა ემოქმედებინა, მაგრამ ასე არ მოუხდათ. სპარსეთს უნდოდა მარტო შეეროდა საქართველო. ჯერ ვითარცა კარი რუსეთიდან აზიაში შემოსვლისათვის დასაკეტი და მერმერ ვითარცა გზა ოსმალეთის შესალახვრელი. ამასავე ლამობდა ოსმალეთი. ცალკე სპარსეთი, ცალკე ოსმალეთი ეტანებოდნენ ჩვენს ქვეყანასა, მაგრამ საქართველო ასე თუ ისე როგორც იყო იგერიებდა ერთსაც და მეორესაც და არც ერთს არ ნებდებოდა. ამ ტანჯვა წამებით მოაღწია ამ პატარა ქვეყანამ, ამ ერთმა მუჭმა ერმა მე-18 საუკუნის დასასრულამდე, როცა გაძლიერებულმა რუსეთმა ფეხი მოაბიჯა ჩრდილო კავკასიის მთებს და წამებულმა საქართველომ რუსეთისკენ მიიხედა.
და გული მიიბრუნა მაშინ უფრო გაუმძვინვარდნენ მტრები და ნამეტნავად სპარსეთი. აღა მაჰმად ხანის მოსევა და თავდასხმა 1795 წელს რუსეთთან საუბრის გამართვამ გამოიწვია და ოსმალოც ამ მიზეზმავე თავს ამოგვაყენა. ლეკნიც კი გაუთამამდნენ უღონოდ გმნილს მეფეს და ახალციხის ფაშის წაქეზებით ხანაქ იკლებდნენ ქვეყანას ხანიკ. გარდა ამისა, მეფის სახლობაშიც ყველაფერი აწაწილი და აშლილი იყო. ამ საქმეს საჩქარება უნდოდა. ღვთისმოსავმა და ღვთისმოყვარე მეფე გიორგიმ რა თქმა უნდა ერთმორწმუნე რუსეთი ირჩია. ამას ეუბნებოდა წინაპართა ანდერძიცა, რადგან მის და მეფობის წინათაც, ჯერ კიდევ 1576 წლიდან, საქართველოს მეფენი ბევრჯერ გამოლაპარაკებიან რუსეთს და მისგან ხელშეწყობას და ხელის გამართვას მოხლოდებიან. ქრისტეს ჯვარისთვის ჯვარცმულერს მეფემ ქრისტეს ჯვარისვე მოსავიერი მოიწვია, საშველად და მფარველად. მეფე გიორგიმ 1798 წელს თხოვდა იმპერატორს, პავლეს 3000 რუს ჯარისკაცს, შეჭურვილს, სათანადო იარაღით და ყოველი სამხედრო კუთვნილებითა. იმპერატორმა პავლემ მოისმინა რა გაჭირვება მეფე გიორგისა და საქართველოსი და იუწყა რა ახალი მუქარა სპარსეთისა, აწიოკება ქვეყნისა ოსმალეთისა და ლექთა თარეშისგან. სწრაფლ შეუდგა, რომ მეფე გიორგის გადაწყვეტილი პასუხი მისცეს. კავალენსკის გამოატანა იმპერატორმა პავლემ დამამტკიცებელი გრამოტა მეფე გიორგის სახელზე. ამასთან, იმპერატორმა პავლემ გამოატანა კავალენსკის სამეფო სამკლაულები და სამეფო ნიშნები, ოქროს სამეფო გვირგვინი, შიგა და შიგ ძვირფასი თვლებით შემკული, თეთრი დროშა ორთავიანი არწუითა, შუა გულში რუსეთის გერბი ჰქონდა, სამეფო ტახტი შვინდისფერი ხავერდით გადაკრული, ბრტყელის ოქრომკერდის არშიებითა და ოქრომკერდისვე დიდრონ ფოჩიებით მორთული, და ამასთანავე სამი ბალეში შუა გული ტახტისა ეჭირა საქართველოს გერბსა და აქეთიკიდან რუსეთის გერბებს, სამი ორდენი ალმასებით შემკული. ყოველ ამას გარდა, იმპერატორმა პავლემ გამოგზავნა კავალენსკის ხელითვე ძვირფასი ნივთები მეფის ოჯახს. დასასრულ 19 ოქტომბერს 1799 წელს პნორინგმა ინახულა პოლკი. კმაყოფილი დარჩა და მეორეს დღისთვის ბრძანება მისცა. გასულიყო თერგსა და გზას შესდგომოდა. მეორე დღეს ბრძანებისაებრ პოლკი თავის ადგილიდან დაიძრა. გამოვიდა თერგს და წამოვიდა ტპილისისაკენ. დიდი წვალება გამოიარა რუსის ჯარმა, რა კი კავკას ხებში შემოდგა ფეხი. ვიწრო აღმართ-დაღმართები, თოვლი და ყინვა, გაფუჭებული გზები და ზოგან სურსათის ნაკლებობა გახლდათ. ზარბაზნები და სხვა არტილერიის კუთვნილებანი ხელდახელ და ზურგით გადმოჰქონდათ ჯარისკაცებს, რადგანაც სხვანაირად ვერ ახერხდებოდა. როგორც იყო, ჯარმა ყოვლის დაბრკოლებას სძლია. ტბილისი დიდი სყოფით მოიკაზმა და მოიშთო ჯარის დასახვედრად და მისაღებად. მთელი ქალაქი აიშალა და გარეთ უბანსა და ვერაზედ გადავიდა და აქ ელოდებოდა ჯარის მოსვლას. მეფე გიორგი თვითონ წამოუძღვა ჯარს და შემოიყვანა თბილისში. ზარბაზნების სროლა, ზარების რეკა ამ დღესასწაულს აძლიერებდა და სიხარულის კიჟინა ერისა, მოძრაობა და თვითცრემლნი, ნამეტნავად დედაკაცობისა. აგვირგვინებდა იმ ტკბილად საგონებელ სურათსა და უტყუარ ერთგულებას ჩვენ დამიერისას. მეფემ შემოსვლის მეორე დღესვე ჯარს გაუგზავნა 5 საპალნემდე ღვინო და 800 ცალი ხმელი თევზი. გარდა ამისა, რასაც სულუფად განწესებული იყო, სასოწარკვეთილმა მეფემ დაერმა ძლივს ნუგეშითა და იმედით გაიცოცხლა გული. მეფის კარიდან დაწყებული უკანასკნელ ქოხამდე სიხარულმა გაშალა თავისი სანადრელი ფრთა. სიხარულმა ხსნისამ ნუგეშისამ დიდი ხანია საქართველოს ამისთანა ბრწყინვალე დღე აღარ ენახა. შიში მტრისა ერთმორწმუნე ერის მფარველობამ გაუფანტა. ის დღეა და ეს დღე. ვეღარავინ გადმოლახა იგი საზღვარი ცეცხლითა და მახვილით ხელში. და 26 ნოემბერს 1799 წელს კვლავ სასოვება გაღვიძებული მეფე და ერი გულწრფელად მიენდო თავის მომავალსა, დიდის რუსეთის მფარველობის იმედითა და ნუგეშით ფრთაშესხმული. გაგრძელებთ მაუწყებლობა ზვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი ტრის შემაჯამებელი გადაცემით და აი ჩვენ როდესაც საუბრობთ იმ ტენდენციებზე, რომელიც აი არის დასავლეთში და რომლის გადმოღებაც ყველაფერი არ შეიძლება, ბევრი აი ამაზე მე ქილიკობს ხოლმე და ერთი რამდენიმე ნახე ესეთი ახალგაზრდას კომენტარი, რომ აი მაგალითად იაფიროვის მასში რაღაცა სუპერ ევროპის სუპერმარკეტებში რაღაცა პროდუქცია და მე აი თურმე სოდომიასკენ მივდივართ, ხედავ? აბა სოდომიას იცი და არავინ არ იტყვის იმას, რომ რაც კარგია ის არ უნდა წამოვიღოთ. ჩვენ მინმე ვთქვით, რომ ის ჯანდაცვის სისტემა, ის
ასევე ინფრასტრუქტურული რაღაცა გარკვეული მიდგომები რომელიც არის და რო გვიხარია როდესაც ჩავდოთ ევროპაში როგორი გამწვანება როგორი სიტუაცია აი ხა ამდენი ხო ქართველი ჩავიდა ევროპაში ხო ხედავთ როგორი სისუფთავეა მე აქ რატო იქცევით ესე ღორებივით რომ ყველგან ყრით ყველაფერს ჩვენ რო ვამბობთ რომ მიუსაფარი ძაღლები უნდა იყვნენ მაგალითად ხოლოთ აი ამ სპეციალურ ადგილებში. მე გამოხდება ვიღაცა ძაღლი არ გიყვარს. ნახეთ თქვენ მიუსაფარი ძაღლი სადმე რომელიმე გერმანულ ქალაქში, სადმე ნახეთ. რატო იცით ესეთი უაზრო რაღაცები? ის რაც არის ევროპაში და როგორ ცხოვრობენ, ისე იცხოვრეთ თქვენ, რომ არ გადააგდოთ ნაგავი ერთმანეთს პატივისეთ, ხმამაღლა არ ილაპარაკოთ, არ შეურაცხყოთ ადამიანები. აბა ერთი გაბედოს ვინმე იქ და გერმანიაში ესე მოიქცეს, როგორ გერმანელმა მოიქცეს ისე, როგორ საქ ჩვენთან იქცევი. ერე კიდე, როდესაც ვლაპარაკობთ აი ტენდენციებზე, აი მაგალითად ეს ჩვეულებრივი ნორმაა ევროპაში და ესეც გადმოვიღოთ. ვინოში რო გორაობდა ის ქალი და დედიშობილო იყო, ეხა იტყვის რომ იქ ესე ხდება, ხო დაგვცინა და გადაგვიარა ჩვენ რომ ეს ევროპაშიო ღვინოში ბანაობენო. ეხა ევროპაში აგერ კაცები ხორცინდებენ. რა ხვდათ ეხლა, ესე იგი აქაც საქართველოში კაცები დავაქორწინოთ? რაც არის ევროპაში ცუდი, არ არის ყველაფერი კალკით გადმოსაღები, გესმით? და ეს ვერ გაიგო. აი ეს ქართველი ადამიანის სინდრომი ეს არის, ცუდს ისვრიტავს და კარგის გადმოტანა არაფერი აქვს და ის ცუდი რაც არის ევროპაში ის თვითონ ის ევროპელები არის ზიარებენ ამას და იმიტომაც არის რომ დასავლეთში უკვე იმარჯვებს კონსერვატორი ძალები და დღეს ჩვენთან კი სამწუხაროდ აი ყველაფერი რაც ცუდია ის და გადმოვიტანოთ იმიტომ რომ აი იქ ესე ხდება იქ რაც ხდება ეს ესე არ ნიშნავს რომ კარგია და ყველაზე პირველი ფაშიზმი სწორედ ევროპაში დაიბადა და რა ხვდათ ეგა ჩვენს ფაშისტები გავხდეთ? ამიტომ ბევრი რამეზე დასაფიქრებელი გვაქვს მეგობრებო და ბევრი რამი გვაქვს გასაანალიზებელი და შემდგომ დასკვნები გამოსატანი. ამით დაგემშვიდობებით ძვირფას ტელემაყურებლებო და ჩვენ უკვე ხვალში ხვდებით ერთმანეთს საღამოს 9 საათზე ხვალ სხვათა შორის მექნება ძალიან ისეთი ექსკლუზიური ინტერვიუ, ძალიან საინტერესო გადაცემა გელით. არა აქ ამ სტუდიაში, არამედ სხვაგან. და ამას თქვენ თვითონ ნახავთ, ძალიან საინტერესო სტუმარი გეყოლებათ. ერთ-ერთ უცხოელ დიპლომატთან იქნება ინტერვიუ. სიურპრიზად დაგიტოვებთ, რომ არ დავასახელებ რომელ დიპლომატთან და ძალიან საინტერესო გადაცემა გელოდებათ, მოკლედ ყოველთვის. კარგად ბრძანდებოდეთ.